Amokokampf. Salvio. Ah, genelis ir tulisari, Martla. Ai, Estram. Martla Magari. Dato, Robert Kovalfis, Sautrat Klops, am Excavators. Ასეთი დიდი მანქანის მართვა არის. აჩა! დანკაია. არის! არის! ბრავო, დავით. ნამდვილი აღმოჩენა არის, მე მგონი, ნიჭიერის, იმიტომ რომ ასეთი შოუ მე მგონი არ ახსოვს ამ პროექტს ნამდვილად. ამე არ ვსარავს, ახლა წარმოვიდგენია რა ხდება დედოფლის წყაროში, სადაც ყველაფერს შემატკივრობ ძალიან მაგრად. დედოფლის წყაროს ერთი კაი კორტები უჭირდება. მე მგონი, იმიტომ რომ და ორი დათოთო, ორი ესკავატორი. მე მგონი, ნიტასთვისაც ეს დაუვიწყარი გამოცდილება იქნება კარიერის დასაწყისში, რომ ექსკავატორთან აქვს ნათამაშებიო. ასეთი ამე არ უკია, არ უთამაშია ესკავატორთან, ნადალს არ უთამაშია ალბათ ესკავატორთან. დარწმუნებული ვარ, ნადალს არ უთამაშია ესკავატორთან. და აქებს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნიტას, რომ არაჩვეულებრივად გაუწია პარტნიორობა და არ ვიცი, სპორტის ნიჭის და არ ვიცი, ყველა გამძლეობის ნამდვილი ზეიმი ვიხილეთ. მე ასეთი რამე მახსოვს გასული საუკუნის 90-იან წლებში, თუ არ ცნობია ეს 1991 წელი, როდესაც გასპაროვი ეთამაშა კომპიუტერს. იქ იყო ჭადრაკი, რა თქმა უნდა, და იყო მაშინ საოცრება და იმის მერე მე ესე პირველად ხედავ, რომ ტექნიკა და ადამიანი ერთმანეთს შეერკინენ უკვე ჩობუჩში. დათოს ნომერი ნელ-ნელა უახლოვდება კულმინაციურ მომენტს, ჩვენა გვაქვს ნაძვის ხე და დათომ უნდა გააფორმოს ის ვარსკვლავით, რომელიც როგორც ყოველთვის კენწეროში იდება ხოლმე. ნახოთ რამდენად გამოვა, ვიცი რომ გამოვა, დარწმუნებული ვარ. დავით. აბა. ასახელეთ დედოფლის არ. აბა, საახალწო კულმინაცია დავითის ნომრის. თან ცოტა ნიავიცარის, ეგ უნდა აღინიშნოს და ისეთ ხელია და წვილია ის კენწერო, რაზეც უნდა ჩამოეცვას ეს ვარსკვლავი რომ. ნუ და ვიცი, მაგრამ მოახერხეს იქ რომ ისეთი რაღაცები გააკეთა. ჩვენთვის წარმოუდგენელია. ახლა ნემსი უნდა მოათავსოს უწრილეს რგოლში. აიღოს ეს ვარსკვლავი და ჩამოაცოს ჩვენ ნაძვის ხეზე. მე მგონი ახლოს ვართ უკვე იმასთან, რომ ყველაფერი კარგად დასრულდეს. ჩვენთვის წარმოუდგენელია. აი თვალს ვერ ვაცილებ ახლა მართლა. მიდი, მიდი, ძალიან ახლოს ხარ მიზანთან. მიდი. ეგარი, ბიჭო, ეგარი. არის, მე მგონი გაუყარა. ის. მიდი, მიდი, ახლა დაიხოს. ეგარი, ეგარი. დავით. დავით, არ ვიცი. ეს არის წარმოუდგენელი და ახლა კულმინაცია. ეს არის ხოლმე რაღაც ოჯახური ტრადიციის ნაწილი და ექსკავატორის ნაძვისხე ხომ? ოჯახური ტრადიცია გვაქვს. ჩვენ საერთოდ ყოველ ახალ წელს ექსკავატორის ნაძვისხეს ვაწყობთ და ეს მხოლოდ დავითის ოჯახში ხდება, მეგობრები, მე დარწმუნებული ვარ. ცოტა დარჩა, ცოტა დარჩა. აი მე. დათო ახლოს ხარ მიზანთან. ეგ არის. შოქში ვარ მე. ჩვენთვის არის მართლა დაუჯერებელი საფხან გიორგი, დავით. დავით, ხეთქა, არ ვიცი რა ქვია ამას. არ ვიცი. უპრეცედენტო არის ნამდვილად და ეს ყველაფერი არ არის, ხალხო, ეს ყველაფერი არ არის. დათოს ექსკავატორზე აქვს ასანთის ღერი. უნდა გამოკრას ცეთ და აგვაჩახჩახოს. აბა, შემდეგ ეტაპი უკვე ფინალური. აბა. აი, აი, ხალხმა! კარგი ხარ. მიდი, მიდი, დავით, მიდი! ეგ არის. ეს კარგად გივიდა.
მე წარმოვიდგენია რა ხდება ახლა დავითი მშობლიურ დედოფლის წაროში სასწაულები დაუჯერებელი მართლა დაუჯერებელი და ასეთი უდიდესი ნიჭის პატრონი დავით მოდი ჩვენთან უკვე მოდი დავით ლეკაშვილი